დავიღალე რა ამ Facebook-ზე ხალხთან ხანჯლაობით რა. ეხლა ამერიკელები ჩემომივარდნენ და ანტიტრამპისტი ამერიკელები ჩემომივარდნენ, იმათ საერთოდ ინფორმაციის ვაკუუმი აქვთ, იმიტომ რომ უსმენენ ისეთ გაცვეთილ საინფორმაციოებს, როგორც არის CNN-ი, რომელიც მთლიანად იყო შესყიდული დემოკრატების მიერ და ეხლა გამოანთავისუფლებს მასკი და იქნება ძალიან ობიექტური. მეგობრებო, მე ლაპარაკი მაქვს პუტინის ინტერვიუ რო სასწრაფოდ გამართა გერმანიის, მას მერე რაც გერმანიის არჩევნები წააგო. დიახ, პუტინმა გერმანიის არჩევნები წააგო. იქ მოვიდა კონსერვატორი პარტიის წარმომადგენელი, ანუ ტრამპის გეგმები იწყება. ამ ინტერვიუთი თუ თქვენ კარგად დააკვირდებით, მიხვდებით, რომ პუტინი საერთოდ არ ენდობა ტრამპს, 50% უკვე ნდობა დაკარგული აქვს და რას ამბობს? გაინტერესებთ რას ამბობს? თუ მე მოგიყვეთ, იმიტომ რომ მნახველი არა. აი ლინკია თუ რამეა შედით, მაგრამ ვინ არის ამის მნახველი ეს ესეთი ჰაი ჰარალოზე რომ იმაშვებია რა ქვია. მოკლედ, არ ენდობა. ტრამპმა გამოაჩინა თავისი ბრჭყალები. მეო არ მაინტერესებსო რა მოლაპარაკება იქნება თუ მინერალებთან დაკავშირებით ტრამპს და ზელენსკისო, მაგრამ ტრამპს თუ უნდაო მინერალებიო, კაცო, რუსეთიო სავსეა მინერალებითო და ასახელებს სხვადასხვა ქალაქებს, რეგიონებს და თუ უნდათ მივყიდით, მივცემთ, რა პრობლემა არის. ასევე ლაპარაკობს ზელენსკის დაბალ რეიტინგზე და ამით ნამდვილად აუწია რეიტინგი ზელენსკის. აი იმ ზალუჟნიზე საუბრობს, რომელიც ზელენსკიმ თავის დროზე გააგდო ლონდონში. ეხლა უკრაინელი ხალხი საერთოდ აღარ მიენდობა ზალუჟნის და ზელენსკის რეიტინგი აიწევა და აიწევა. მოკლედ, მეგობრებო, სასწაულები ხდება ჩვენს გარშემო და საქართველო აუცილებლად გაბწყინდება. დამიჯერეთ. რა ვქნა, აი ესე მოკლედ ხალხური ენით და გასაგებად ვსაუბრობ. წავიდე სილამაზეს მივხედო.